მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის? ნახოთება. რისი თქმა უნდა სამყაროს თქვენთვის და გვაყოფილია თუ არა თქვენი ნაბიჯებით, თქვენი ფიქრებით, თქვენი საქციელით სამყარო. როცა ღმერთს ვესაუბრები, ვესაუბრები სამყაროს. მე მხედავს ღმერთი, მე მხედავს სამყარო. ჩვენ ცხოვრობთ, ვარსებობთ ღვთის მფარველობის ქვეშ, ანუ სამყაროს მფარველობის ქვეშ. აბა ნახოთ ახლა საჯარო გაშლა თქვენთვის რას ფიქრობს სამყარო თქვენზე. რამდენად მოსწონს თქვენი ნაბიჯები, თქვენი ფიქრები, თქვენი გადაწყვეტილებები? აბა ნახოთ, როგორ ხედავთ, როგორ ხედავთ ახლა, როგორ ხედავთ ადამიანი, რომელსაც სამყაროს არსებობის აქვს რწმენა, მასში არის, თქვენში არის დიდი სიყვარული, დიდი მოთმენა, დიდი ნებისყოფა, მიზანდასახულობა, მოყვასის მიმართ სიყვარული იცით. ეს არის მეგობრულობა. ნახეთ, მეგობრულობა. ნახოთ ახლა თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, ნახოთ აბა როგორ გამოგდით და ადამიანებს თქვენი ურთიერთობა, თქვენთან ურთიერთობა როგორ გამოგდით. ადამიანებთან თქვენი ურთიერთობა ნახეთ როგორია. გიყვართ თქვენ ყველა, მტერიც კი. ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე, ნახეთ როგორი. ღვთისმადლი. აი სწორედ ეს სიყვარულია, აი სიყვარულით მიდგომაა თქვენი მხრიდან ადამიანების მისამართით, რომ აი ასეთი მადლი გადმოდის თქვენზე. თქვენ არ ხართ არც ბოღმა, არც შურის მაძიებელი. თქვენი ცხოვრებით ცხოვრობთ და არც შური არა გაქვთ ვინმეს მიმართ და იცით რა არის, როგორც ცხოვრობთ თქვენ, როგორ ემოციებსაც აგზავნით სამყაროში, ხო იგივე გიბრუნდებათ თქვენს. თქვენც ასევე გრძნობთ ადამიანების მხრიდან სიყვარულს, თანადგომას, იმიტომ რომ თქვენ ხართ ასეთი, თქვენ იმსახურებთ ამას. მაგრამ ნახეთ რა ხდება, რამდენითაც თქვენ ასე მოგწონთ და ხიბლავთ და ესე იგი დარწმუნებული ხართ, რომ სამყარო გიყურებთ და ღვთისმფარველობაში იმყოფებით, არის რაღაცა წყალქვეშა დინებები თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ, რაღაცა ტვირთი. გამოჩნდა რაღაცა ტვირთი, რომელიც გაწუხებთ. თქვენ ცნობიერად გაწუხებთ. ეს არის მოსაწესრიგებელი ეს საკითხი. თქვენი მოსაწესრიგებელი, სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს ამას. სანამ თქვენ ზიდავთ აი ამ ტვირთს, მანამდე იქნებით აი ასეთი. დატვირთული. მანამდე იქნებით ასეთი. ასეთ მდგომარეობაში. პიროვნება, რომელიც მიმართულებას გაძლევთ, როგორც თვითონ ნებავს ისე. ფაქტიურად თქვენ თავისუფალი არ ხართ, თუმცა გაქვთ სურვილი, რომ იყოთ თავისუფალი. ლაღი. ეს პიროვნება არ გაძლევთ საშუალებას, რომ იყოთ ლაღი. მას შურს, მას აღიზიანებს თქვენი ეს სულიერი სილაღე. აღიზიანებს. რომ თქვენ ასეთი ხართ, იმიტომ რომ ის არ არის გესმით, მისთვის ძალიან ძნელია თქვენი გაგება და უკვირს კიდევაც თქვენ როგორ ხართ აი ასეთი. ეს პიროვნება არის, ნახეთ. ეს პიროვნება არის ძალიან ისეთი არასუფთა აზრებით გარშემორტყმული და მის გონებაში არასუფთა აზრებია. ნეგატიური აზრებით გაჟღენთილი გონება, მისი გული. არასუფთა გული, გესმით? მისი გული არ არის სუფთა. მისი გული განიცდის სიყვარულის დეფიციტს. აი ესეთი ადამიანის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. ხომ არ ჯობდა რომ გადაგეფასებინათ ეს ურთიერთობა? გადაიხედოს ეს ურთიერთობა და ჩამოწერეთ ფურცელზე ამ პიროვნების მინუსები, პლუსები და რომელი უფრო ჭარბობს. რამდენად გიღირთ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა?
რამდენად გიღირთ ამ პიროვნების პოხონდრიების ატანა. შეიძლება ახლა თქვათ, რომ მიყვარს და რა ვქნა. მესმის. სწორედ ამაშია საქმე, რომ თქვენ გახლართული ხართ აი ამ სიყვარულის ბადეში. ეს არის დემონი, სხვა კი არაფერი. რომ თქვენ ვეღარ აღწევთ თავს, ვერ აღწევთ თავს, მაგრამ ყველაფერი არის შესაძლებელი, მთავარი ადამიანმა მოინდომოს. აბა ვნახოთ, თქვენ თუ ვერ დააღწევთ თავს, როგორ განვითარდება მოვლენები? თქვენ თუ ვერ დააღწევთ თავს ამ პიროვნებას, როგორ განვითარდება მოვლენები? ტარო კითხულობს ვიღაც კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას, რომელიც ეხლა მიყურებს. რა მოგელით თუ თქვენ ვერ დააღწევთ ამ პიროვნებას თავს? მეგონი ხედავთ ხოლმე, ნახეთ, წაიგითხეთ. ამას აწერია შიზოფრენია. Ну, ახლა პირდაპირ მნიშვნელობით არ არის ეს, მაგრამ არც ნაკლები სიტუაცია. გესმით? შეიძლება არც ნაკლები სიტუაცია შეიქმნას თქვენ ცხოვრებაში, თუ დარჩებით ამ პიროვნებასთან. თქვენი სილახე, თქვენი სუფთა ენერგეტიკა და ამ პიროვნების დაბინძურებული მძიმე. ამ პიროვნების დაბინძურებული მძიმე და კიდე ბოლომდე ამ უცნობი ბუნება აბსოლუტურად ვერ თანხდებიან ერთმანეთთან. თქვენი მდგომარეობა, რომელიც გარდაუვალი აი ასეთი, როგორ მოიქცეთ რაკნად? თქვენ თავს ეკითხებით, როგორ დააღწიოთ თავი? აი ეს თქვენი მდგომარეობა, რაც ჩანს აი ამ არკანზე, გარდაუვალია, მოხდება ადრე თუ გვიან. რატომ იცით? თქვენ დააპირებთ ამ პიროვნებიდან თავის განთავისუფლებას, რომელიც აი ეს პიროვნება, რომელიც ტვირთად გაწევთ. ტვირთად. შეიძლება ეს ტვირთი სულაც არ იყოს, იცით როგორი, რომ აი უბრალოდ რომ გიყვართ, ეს უკვე ტვირთია. რომ გიყვართ და თქვენ რომ გიწევთ აი ამ სიყვარულის ტარება, ასე ვთქვათ. ეს უკვე ტვირთია თქვენთვის. იმიტომ რომ პიროვნება, კიდევ გიმეორებთ, პიროვნება, ვიზედაც ფიქრობთ, ვისთანაც ხართ, წარმოადგენს ტვირთს თქვენთვის. როგორ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? როგორ მოსწონს? როგორც წესი, ყველა განსაცდელი რაღაცას გვასწავლის. და ეს განსაცდელიც არის უძირფასესი გაკვეთილი თქვენს ცხოვრებაში. რაღაცას დაინახავთ. ეს იქნება თვალის ახელა, ეს იქნება თქვენი მეორედ დაბადება, ეს იქნება თქვენი მენტალური განვითარება, დიდი ნაბიჯი მაღალ საფეხურზე, სულიერების განვითარების საფეხურზე. გესმით? რაღაცას დაინახავთ და იცით რა არის ამის მიღმა. თითქოს იმსახურებთ თქვენ რაღაც დიდ ბედნიერებას. ბედნიერებას, რომელიც თქვენ გჭირდებათ ძალიან. და თქვენ უბრალოდ შეცდომაში ხართ შესული ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. გინდოდათ ბედნიერება და თავი ამოყავით ამ პიროვნებასთან. არა უშავს, ყველაფერს ეშველება. თავარია თქვენი სურვილი იყოს. ყველაფერს ეშველება, ყველაფერს მოევლება. რას გირჩევთ სამყარო ამ პიროვნებასთან დაკავშირებით? რას გირჩევთ? ეს რა არის? რას გირჩევთ? ეს არის ბრძოლა. ბრძოლა, ეს არის შემტევი ბრძოლა თავის გადარჩენისთვის. როგორც არ უნდა დაგიჯდეთ. ეხლა ნახეთ რა ხდება. თქვენსა და მას შორის ხდება ენერგიების გაცვლა-გამოცვლა. თქვენი ენერგიები მძიმდება მასთან ურთიერთობაში. მასთან რომ არ იყოთ, თქვენი ენერგეტიკა იქნება ნათელი ფერების. ვინც ხედავს ბიოველს, ბიოველი გექნება თქვენ ნათელი. უბრალოდ აი ეს პიროვნება იმდენად ქფიტავთ თქვენ, თქვენს ენერგიას იმდენად ფიტავს, რომ და იმდენად აბინძურებს თავის ენერგეტიკით და თქვენგან იღებს სუფთა ენერგიას. და თქვენ მისგან რას იღებთ? რას კარგს რას იღებთ მისგან? ეს ტიპიური ენერგოვამპირია ეს პიროვნება. ტიპიური ენერგოვამპირი. რას გთავაზობთ სამყარო? რას გთავაზობთ სამყარო? სამყარო გთავაზობთ, ნახეთ, სულიერ სიმშვიდეს, სულიერ გაწონასწორებულობას. სამყარო გპატიობთ თქვენ მცდარ ნაბიჯებს. თქვენ ხართ სამყაროს შვილი, მას ძალიან უყვარხართ.
ის ზრუნავს თქვენზე. ის ეცდება ყველანაირად, რომ თქვენ დროულად მიხვდეთ, ვისთან გაქვთ საქმე. სამყაროს მითითება და სამყაროს კარნახი და სამყაროს დარიგება სწორედ ეს არის, რომ გაწონასწორდეთ, გაიაზროთ ეს თქვენი ურთიერთობა, გაიაზროთ ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი ამ უღირს ადამიანთან, თქვენთან მიმართებაში შეუფერებელ ადამიანთან და დაიწყოთ ახალი საქმე, ახალი ცხოვრება, ახალი მიმართულებით, ახალი კურსით. ჩააბარეთ ეს თქვენი ძველი წარსული წარსულს, თქვენი ფიქრები წარსულს, თქვენი ცდარი ნაბიჯები ჩააბარეთ წარსულს და გადადგით ნაბიჯები წინ ლაღად სიყვარულით, ისე როგორც თქვენ გახასიათებთ. ისე როგორც თქვენ გახასიათებთ, აი ნახეთ, აი თქვენ. თქვენი ხასიათისთვის არის დამახასიათებელი, აი ესეთი სილაღე. დაიბრუნეთ სილაღე. დაიბრუნეთ სილაღე, ამას გეუბნებათ სამყარო. დაიბრუნეთ სილაღე. თქვენი ჩვეული ხასიათი. თქვენი ბუნებრივი ხასიათი. თქვენზე გადმოდის მადლი. თქვენ დაცული ხართ, კარგად ხართ დაცული, მაგრამ მაინც ახდენს გავლენას ეს სიტუაცია. რატომ იცით? იმიტომ რომ სამყაროს უნდა რომ რაღაცა გასწავლოთ, რაღაცა დაგანახოთ. რაღაცა უნდა რომ დაგანახოთ და თქვენ დაინახავთ. ამ ურთიერთობიდან თქვენ დაინახავთ რაღაცას მნიშვნელოვანს, რაც თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. რისი თქმა უნდა სამყაროს? აი ამისი თქმა უნდა. ეს არის ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის თუ ადამიანების, რომლებზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, აი ახლა, დღეს, ამ წუთას. იღავით ფრთხილად, გაუფრთხილდით თქვენს თავს, გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. არ მისცეთ არავის საშუალება, რომ თქვენი ენერგიებით იკვებონ. ენერგო ვამპირებისგან შორს დაიჭირეთ თავი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონება და ესეც პროგრამა თქვენთვის. ესეც პროგრამა თქვენთვის, რომ უფრო გაძლიერდეთ თქვენ სიყვარულში, გაძლიერდეთ და არაც დადგეთ თქვენს ნიადაგზე, ასე ვთქვათ, საფუძველი იყოს მყარი. ნახეთ სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ. ინდაიანის ენერგიები შეხედეთ. როგორი ლაღი ცხოვრება გელოდებათ. თქვენი ცხოვრება, თქვენი ბედი თქვენს ხელთ არის, ჩემო კარგო. თქვენს ხელთ. ნუ გაუშვებთ შანს ხელიდან, დააღწიეთ თავი ამ ენერგო ვამპირს და დაინახავთ თქვენ, როგორ 180 გრადუსით შეიცვლება თქვენი ცხოვრება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. ძალიან კარგი მშვენიერი ინფორმაცია იყო იმ კონკრეტული ადამიანებისთვის, ვინც ახლა მე მიყურებდნენ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშვით აი ასეთი დამრიგებლური ვიდეოები. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. ჩამოთვლილია იქ აპლიკაციები, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, რომელიც გაწყობთ. მომწერეთ, დამიმესიჯეთ. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული, შეიარაღებული. შეიარაღებული, რამდენადაც თქვენ გეწოდინებათ, რამდენად ორი იქნება ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი, გადადგათ თუ არა, დარჩეთ თუ არა ურთიერთობაში, აირჩიოთ თუ არა ესა თუ ის სიტუაცია და როგორ იგრძნობთ ამა თუ იმ სიტუაციაში თავს. და მოკლედ უამრავი შეკითხვები არსებობს ადამიანებში და ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ პასუხებს ტაროდან. ასე მუშაობს ტარო ქვეცნობიერი დონეზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და დაე თქვენი ზამკვლევი ყოფილიყოს, აი ეს
წარმატების მომდანი, ბედნიერების, სიხარულის, სიუხვის, ბარაქის და აი ცისა და მიწის კეთილდღეობის მომდანი არკანი. და ეს თქვენი სამკვლევი ყოფილიყოს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.